მედიცინა ექთნების გარეშე წარმოუდგენელია. განსაკუთრებით ონკოლოგიური პაციენტებისთვის ექთნების მხარდაჭერას, ფსიქოლოგიურ მხარდაჭერას, მათ მზაობას, ყოველ მათ კითხვას გასცენ პასუხი ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ისინი ეძებენ პასუხს ექიმში, ეძებენ პასუხს ექთნებში. ჩვენი ერთობლივი მუშაობის დამსახურებაა ის, რასაც გრძნობს პაციენტი. ხშირად ექთნების საქმე კულისებს მიღმა რჩება, იმიტომ რომ ისინი არიან ის გმირები, რომლებიც არ ჩანან პირველ ხაზზე. ისინი არიან ის მედიატორები, რომელთაც ექიმის მიერ ჩაფიქრებული მკურნალობის კურსი მიაქვთ პაციენტამდე. ექთნის შრომა უხილავია და ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ექთანია ის ადამიანი, რომელიც პირველი ხვდება პაციენტს, აქვს მჭიდრო ურთიერთობა მასთან და მისი ქმედებით განპირობებულია პაციენტის დამოკიდებულება ექიმის მიმართაც და იმ პროცედურის მიმართაც, რომელსაც ის გადის. ექთნის მუშაობას ყველაზე მეტად ვგრძნობ მაშინ, როდესაც ყველაზე მეტად უჭირს პაციენტს. პაციენტის სიყვარული აქვს ყველაზე მთავარი რაც არის და აქედან გამომდინარე აქვთ მერე უკვე ის გუნდურობის შეგრძნება, რომ ერთად უნდა გავაკეთოთ ის გასაკეთებელი, რაც პაციენტს სჭირდება და ასე შემდეგ. ყველა ექთანს მიულოცავ დღევანდელ დღეს კიდევ უფრო დიდ სულიერ სიძლიერეს ვუსრულებ, რადგანაც მართლაც ძალიან სჭირდებათ ეს მათ ისევ პაციენტების მხარდასაჭერად. ვუსურვებ, რომ რაც შეიძლება მეტი ბედნიერი და წარმატებული დღეები გქონოდეთ. მინდა მათ ვუსურვო ყველაფერი საუკეთესო პროფესიულ ცხოვრებაში. უბრალოდ ძალიან დიდ მადლობას ვუხდი, იმიტომ რომ ჩვენს გვერდით არიან და მინდა რომ სულ ჩვენთან იყვნენ, სულ ჩვენს გვერდით იყვნენ და მინდა რომ თავიანთი ნამუშევრით გაიხარონ.